პროსპექტ პარკის ზოოპარკი. ეხლა ეს უნდა ვნახოთ. <laughs> ლიფტი არ მუშაობდა და ეს არის კაცების ბედი. ჩვენ ჩამოვდივართ. ეს მამების და კაცების ბედი. შემდეგია სელაპები. აუ, რა მაგრები არიან. ჩაგდებული. ბურთები აქვს. მოგწონს? მამიკო, რა ქვია ამას? სელაპი. სელაპი. ეხლა მაიმუნი. ეხლა მაიმუნი წავიდეთ ვნახოთ. აუ, ძალიან საყვარლები არიან. ხო. მე და გიორგი წეღან ვხუმრობდით, რომ ბრონქსის ზოოპარკში რო ვიყავით, ანუ ის იმხელა ზოოპარკია, ჩვენ ვერ ვნახეთ კარგად, ვერ დავგეგმეთ რა, მაგრამ ანუ რაც ვნახეთ, ყველაფერს ვეძახდით ირემი, ირემი, ირემი. ფეხი როგორ აქვს ჩამოდებული? ხედავ მამიკო, რამხელა ხრიკია. აგ იყვანო, გაჩვენო ახლო. აუ, ეს ფეხი როგორ აქვს დაკუნთული ფეხი გადამოდებული. რის ისე გეშინდა ბიჭო, შუშაშია თან ძიმავს. ნახე, რა კუნთიანია. რამხელა კლანჭები აქვს, ნახე. ეს არის შემდეგი. კროკოდაილ ლიზარდი. კაი, წამოსვალ. ეს გამწერებული თვალებით იყურები. აქ რა ხდება? აა, გამაშეხედე. მე. There you are. ვერ გამო. There you are. შემდეგია აი ეს ცხოველი. რა დაინახე? უი, კუდი უჩანს. აი ეს არის. აი ეს ცხოველი. ეს ცხოველია. ეს გაბრიელ, ეს მოგწონს ეს ცხოველი? არა, ისე. ცხოველია. ე. მაგარი ტიპია. ნე მაგარია? ნახე რა მშელა. ესეთი ჩიტი არც მინახავს. არც. რაღაც ძალიან ო დინოზავრს ჰგავს. Back of the bird. Dinosaurs. You know some birds look like that. ძალიან უცნაური ჩიტებია. ეს რა? ვაიმე რამხელა თევზი. აუ რა გასუფევლია. ძალიან დიდია. ბევრს ჭამს. კუები ნახე მამიკო, აგე კუებიც რა. These are cool. ხელა თევზია. Look. ეს ულვაშები აქვს. აი ძალიან დიდია, აი რო აღიქვათ რამხელა. ის გეშინია მამიკო თევზი. ფასებსაც შეეხება დიდი ადამიანი არის $11 და სამწვანე ბავშვი უფასოა. ე რამხელა კისერია. აი კესუსი ესეთი გახდება ხო არა ხო? ძალიან გრძელ კისერა. ეს ძალიან მოღუნული კისერი აქვს. აგრე აგრე ვიყავ. როგორ არის ესე გაწვენილი, გართხმული? ე ღამურა. აქე ღამურა და შემდეგი არის აი ეს. აგე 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 აი დედაქალაქ. და ვაიმე. ოპოსუმია თუ რა არის? ეს საყვარელია, გაბი შენ გავს? The blonde hair. I like. Are you kidding? მე კი ნეტა რაზე ფიქრობს ეხლა? ეს ჩიტებიც აქ არის რა. Too zoomed in. მეორეც აღყოფილა და უყურებენ მიშნეულები. Oh my god, it yawned. Yes. რა დაინახეთ? ნახე აქ. აუ რა საყვარლები არის. ნახე რამდენი არის, მამიკო. რა ლამაზი. ტარაბაყატები. ხო არ გეშინია? ლალი, it's ბაყაყი, მამიკო, მწვანე ბაყაყი. აუ რა ლამაზები არის. აუ რა მაგარი ტიპია. აი ზუსტად ისეთია ეს ენციკლოპედიები როა და საინტერესო ინფორმაციები რო წერია ხოლმე. შხამიანი ბაყაყი. ეს რა არის, აბა? აუ რა პატარა. ვაიმე რა პატარა თაგვია, მამიკო, ესეთია. რა პატარა გუნდღლი. გუნდღლი პატარა. Oh my god, they're so tiny. რა პატარა. დადიკო, რა ცინცულა. ნახე, ესეთი, ანუ არ ჩანს რა, ესეთია რა. გოჩი ცხვირი არაა? ნახე, გოჩი როა, პაპა ეგეთი ცხვირი აქვს. აგე გველაზრუა თვალი რატო აქვს? Side eye ესე რო იყურება. ნახე. Let me return. ნახე, წინ გოჭი ვიდა აქ ცხვირი. რაღაც სასაცილოა, ხო? გველი, რა გველს ცილობს. აი. აი ეს გასაწმენდია და არ ჩანს კარგად. ამ ვიდეოს რო ვიღებ, ესე მგონი ტყეში ვარ ისეთი ეს გამოიხედე კარგად შეწამი. ეხლა მგონია ბუნებაში რო ხარ. ეს არის აი ეს ჯიში. გაბრიელ, შენ რა მოგეწონა ჯერჯერობით ყველაზე მეტად? აქ ხო, აი ეხლა იქ უნდა გავხვალ. ხვლიკი? ჩართული არ მქონია, წეღან ვიღებდი რაღაცებს. აუ რა ლამაზი გარემოა, ხო? აი რა ლამაზი ხეებია. ვა. დიახ, ამ სული მოვიდა. ძალიან ლამაზი ადგილია. ნამდვილი მეგონა. არა, ნამდვილი არა, დაადე ხელი. მოდი ეტლი დავაყენო, ჯობია, იმიტომ რომ ტყუილად დავათრევ. პატარა არის რაღაც, ხო? რაღაც ლილიპუტი ჯიშის, ხო? პატარა ხები არიან რა, მინიატიურული. Come here, Mercy. You guys gonna have this? არ შეიძლება შესვლა? აი ესე ხედე? რა შეყვარელი ხარ? შენ ცოტა მეშინია, შენი პირდაპირ რომ ვიყურებ. აუ ეს სული მომბექრა. მოდი. ხო, რა უნდა? პატარა ცხოველებია. ხო, რაღაც მინიატიურული ფეხებია. რამხელა რქები აქვს და ეს კუზი როგორ აქვს? აი ეს ძროხა რა, ეს სხვა რაღაცა. არა, ხო მე რაღაც განსხვავებული ის არის, ჯიშია. აი და შაზე ნახე. აქ რა არის? ბაჭიები. აი ეს აი დიდები არიან, რაღაც პირიქით და პარალელური ბაჭიები არიან. პარალელური სამყაროსავითაა. სხვა რა სხვა რა ამ მგონია რომ საჭმელი. საყვარელი. რა. ამ იქ გავიქცე და. ლამა არ არის ეს? ო, გაპარსულები არიან. აა, კაი ფერები არიან. მოიცა. ისინი, ნახე გედები, აგე? ვაუ. აქ გედები და პატარა ბარდი აქვს. ესე არის? მახინჯი ხუჭუკი. პატარა. ნახე აი. ჩემთ რატომ მოდიხარ? თავს ხედა ადრე როგორ. მოდი, მოდი ერთი. ნახე, ნახე, ნახე. ეს რა ტიპია? ეს უფრო თამამია. ახალ შეკრეჭილია. თავს გაადე ხოლმე. გაადე? მიგისინი. ახლა თქვენ, მოდი. დახუნძულები არიან. ნახე შავი გედი. გედო, გედო. გედო. რა გედო? ჯიბეში. აუ, ეს წილი ხო არ დავაყენო? აუ, ამას რა ქვია ვიცოდი. ეს ცხოველია. როგორ ღეჭავს? კუდუ მამიკო. კუდუ. კუდუ? დაუძახე რა კუდუ. კუდუ კუდუ. ნახე გვირაბი დე, წამ წამკიდე ხელი. წავიდეთ, აბა სად შევდივართ? ტეტოს მოიტან თუ მე მოვიტან? მობობის ქსელი. ეს რა გამოიარე? გამოხდი? ოპ. აჰა. კვერცხში ვზივარ. აჰა. შენ გინდა ამაში? აბა მიადე ერთ წამს, მიადე ყური მამიკო, დავკაკუნე. ე. რა იყო? ბრონქსის ზოოპარკს მე მგონი ეს მრჩევნია. ანუ უბრალოდ ჩვენი ბრალია რომ ვერ დავგეგმეთ კარგად ბრონქსში მოგზაურობა. არ ჩანს ეხლა. ე, უი, აგერ არის ბიჭო რა. ეს ვინ არის? აი. წავიც კარგი ტიპია. აუ ეს ბუნებაში როა, თან ძალიან ლამაზია, ანუ მე მომწონს რა. ხო ეკა ხის კამია. ეს როგორი ცხოველია? არანაირი საწყლად აგეს ბეწვები და ეკლები. მამიკოს ეგონა ნამდვილი იყო? და შემეშინდა. შენ მიხვდი რო არ იყო და გაბრიელმა ნამდვილი? მითხრა არ არისო ნამდვილიო და მერე აღარ შემეშინდა. ო, მართლა გავს ნამდვილს ისე. მთელი პანდა ვერც გადავიღე მაშინ კამერით მთელი. ხო დე. აბა წავიდეთ. სირაქლემა. აი რაღაც ბავშვი. Me gonna build myself a birdhouse. Alright. დიდი. ძიმეა? ბიჭო რა ფრხელა აწიე? სად მიდარ? დედიკო. და კაი ძალიან მძიმეა მამიკო. აი თავი. წვიმა მოგვისწრო და თუ მალე გადაიღო წვიმა, მაშინ გავაგრძელებთ ჩვენს დათვალიერებას. თუ არ გადაიღო მალე, ეს კუები აქ რო იყვნენ, აღარ არიან? ხო. თუ არ გადაიღო მალე, მერე წავალთ სახლში. მაგრამ რაც ვნახეთ ამ ეტაპამდე, ღირდა აქ გამოსვლად, მოკლედ. იდი გინდა შენ შედუ. თვალები არა აქვს? კაცების ბედი. ეტლის ატანა ჩამოტანა ყოველთვის კაცის ხვედრია. ესეც ჩვენი ზოოპარკის დაგვირგვინება. ნაყინზე გამოსვლა. გაბრიელ, კარგია? ეს პატარა რაღაცები. აა. ჩემი ყავა. ეს არის ძალიან კარგსუნიანი ლიმონას როლი.